Ești să zicem. Sorebeli o tragedia la mine, tipte ce. Gașenebeli. Garatebit. Საკმაოდ უდრო მაღაჭერიანია. ეს არის მისაღები, ეს სამი. ეს შემოსასვლელი. ეს შუშაბანდი. ეს არის საკმაოდ კარგი. ახალი გაკეთებული ამბაზანა. თავის სამზარეულოთი. ზემოთ არის საზაფხულო ტერასა, ასასვლელი. სულად ნახეთ ეს შესასვლელი თავა ხარეს. ჩვენი ვართ. ეს შემოსასვლელი ის კარებით იამაცარი განის მოტევადი ადგილია საკმაოდ სარტაფიც აქვს შესასვლელი დიდი შესასვლელი დაბლა სართულის ეს არის ზაფხულში უგრილესი ოთახი Grili da grili. Ძალიან ზაფხულში ეს არის საწესო. ეს არის დიდი ზალა, საკმაოდ დიდი. დიდი განათები, პირველად ან მეორედ განათები არც ერთი ოთახი არ არის. საკმაოდ კარგი. აკარი. სარდაფი. მარე რომელი ხარია თქვენი ახეთა? აკეთ, მარჯვენა. აკეთ, აღო მარჯვენა. თუ კიდე შეგახედე მე ძროკას. Ara ușa, să snahui ciubi, nu ahot. Ara ușa, să snahui ciubi, nu ahot. Simșoare. Filat, filat. Filat. Ciao, divar, s-a dat și. Ara ușa. Da, mai e cobre și mama hmarăta. Mșrali. Aha, tavi, taruvi, sardapi, mșrali. Ați tavari, nesti, arari, sa e tot. Ați tavari. Sunt. Ați tavari. E ძალიან გზელი. აი ახაც. Რამოდენი? Ემილია მანდაჩი პალერები და პარკეტი. ფარმები შეიძლება? აი ეს არის შუშაბანდის დავლა. ის გამო მოვწერი ის ვაზი. აი საკმაოდ დიდი. შევდივართ კიდე ერთი ოთახში. აი ეს ჭიაშკა დავასხი. აი ეს ვაზი იმის გამო მოვწერი უყურე. რას მიფუჭებდა? ხა. ჭერი მაღალია ახაც. ეს იყო ჩემს ბავშვობაში. შეგიძლიათ ეს ოთახები. Ეს ოთახი, ეს ოთახები გამოიყენოთ გასაქირავებლად. ძალიან კარგია. არები. წინი მიწა. აი აქ არის. და სახლი ზოგადად აი ესეთი. მანქანა შემოიყვანე.